რამდენად რეალისტი ხართ და რამდენად რეალურად აღიქვამთ სამყაროს, შეგიძლიათ გარკვიოთ იმის მიხედვით, თუ რამდენად მარტივად მიიღებთ ამ მცნებებს, რომლებიც უმრავლესობისთვის რთული მისაღებია. მცნება პირველი. წარმატება არ არის გარანტირებული შრომით. ამისთვის საჭიროა სწორი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც დაგეგმილ შედეგს მოგიტანთ. შეიძლება შრომობდეთ 24/7-ზე და ცხოვრობდეთ იმაზე ოდნავ უკეთ, ვიდრე უსახლკაროები ცხოვრობენ. მცნება მეორე. სამყარო უსამართლოა. რაც ნიშნავს იმას, რომ არაერთხელ შეგხვდებათ ის გასაჭირი, რომელიც არ დაგიმსახურებიათ და არაერთხელ ვერ მიიღებთ იმ სიკეთეს, რაც დაიმსახურეთ. საქმე კი იმაშია, რომ სამართლიანობა არის ადამიანების მოგონილი არამატერიალური მცნება, რომელიც სამყაროს ფეხებზე კიდია. მცნება მესამე. თქვენ აუცილებლად მოკვდებით. ყველაფერი, რასაც შეეხეთ, აღარ იარსებებს და სამყარო თქვენ გარეშე განაგრძობს ცხოვრებას.